ანაფედაძის სახელობის სამხატვრო სკოლა გორისა მას მიძლობს დედათა და ქალთა დღისადმი მიწვნილ გამოფენას. დღევანდელ დღეს წარმოდგენილნი არიან ქალბატონები, ხატრები, რომლებიც აქ მომუშავენიც არიან, პედაგოგები არიან და არიან კიდევ მოწვეული ხატრები, რომლებსაც მიიღეს მონაწილეობა. გორის სამხატვრო სკოლაში 3 მარტთან, დედის დღესთან და ქალთა დღესთან მიწვნილი გამოფენა გამართა, სადაც წარმოდგენილია ჩემი 5 ნამუშევარი. ჩემს უკან არის ეს ნამუშევრები და შევეცადე რომ ყველა ქალბატონი წარმოვიდგინა. რამართან დაკავშირებით არის გამოფენა? ქალბატონების გამოფენა. ჩვენი სამხატვრო სკოლის პედაგოგები ქალები. კედელზე რაც მიგიდია, სახში ის არ ჩამოხსნე. რაც მიწყობილიყო, ის გამოვატანე. მალე მომიხატე რამარტი.